წამო, მანქანები დავასერვისოთ. ჯერ ჩემი მეუღლის მანქანა წავიყვანოთ, ამ მანქანას სასწრაფო წესით ჭირდება სამოხრუჭე ხუნდების შეცვლა, საწვავია შესავსეები და სასტიკად გასარეცხია. გორელებო, ადგილი იცანით, ხო? ხუნდები ვიყიდე, 50 ლარი გირდა სხვათა შორის და ეხლა წამო და ხელოსანი ვიპოვოთ. კვირა დღეს თავისუფალი ხელოსნის პოვნა არც ისეთი მარტივი საქმეა. შესაძლებელია, ხო? რა სიტყვით? ხუნდების შეცვლის შემდეგ მანქანის დაძვრამდე ამის გაკეთება აუცილებელია. ხუნდები როგორც იქნა შევცვალე მორჩი, ეხლა საწვავი ჯერია და მერე გავრეცხოთ. თუ მანამდე არ იწვიმა. იღრუბლება. სამოხროჭე ხუნდების შეცვლა ხელობა 25 ლარი გქონდა. საწვავს გალფის თვითმომსახურების სადგურზე ვასხამ, სადაც ოთხშაბათობით და კვირაობით 15 თეთრიან ფასდაკლებასთან ერთად აპლიკაციით 20 თეთრიანი ფასდაკლება მოდის. მაგრამ საწვავი მაინც სულია. ამჯერად გამიმართლა სამრეცხაოზე ურიგოდ შევედი. ქაფი ჭუჭყის დასარბილებლად ჩამოვრეცხოთ, გავამშრალოთ, ამოვწმინდოთ, კიდე ამოვწმინდოთ, ტვერი გადავწმინდოთ, კიდე გადავწმინდოთ. ეს სპრეი აპრიალებს შავ სალონს და საკმაოდ კარგი სუნი აქვს. გავაპრიალოთ. ამ ყველაფერისთვის დამჭირდა 3 საათი. ბევრია თუ ცოტა?